გამარჯობა ლორენცო, წინასწარ გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ჯანმრთელობასა და წარმატებას. მე და ქეთიმ შეგირჩიეთ საერთო საჩუქარი. Stay cold 007 ლორენცო. შემატკივარმა გამომიგზავნა აი ეს საჩუქარი, რომელსაც ეხლა თქვენთან ერთად გავხსნი. წარმოდგენა არა მაქვს შიგნით რა შეიძლება იყოს. ეხლა მომიტანა კურიერმა და ვნახოთ რა შეიძლება იყოს ამ ლამაზ შეფუთვაში. მანებივრებენ, გვერდში მიდგანან, ეს პროექტშიც ესე იყო, პროექტს გარეთაც საინტერესოა. ის აქ. Stay cold 007 ლორენცო 100426 დაბადების დღის საჩუქარი, რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? Stay cold 007 ლორენცო და არ ვიცი, იცოდა, ეტყობა, ვინც გამომიგზავნა, რომ საათები, კალმები, ეს არის ჩემთვის მართლა ძვირფასი რამ, იმიტომ რომ ხო არ ღადაობ, რას ლაპარაკობ? ნიკოლოზ ლორია. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობა ლორენცო, წინასწარ გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ჯანმრთელობასა და წარმატებას. მე და ქეთიმ შეგირჩიეთ საერთო საჩუქარი საწერი კალამი, რომელიც იმედია ყოველდღიურ საქმიანობაში გამოგადგებათ. აღარ წავიკითხავ, ჯერ არ მინდა წავიკითხო, იმიტომ რომ შემდეგი მაინტერესებს რეები არის. ჩივასი. მოკლედ, მოკლედ, როგორი ოქროები, როგორი ოქროები, როგორი ოქროები. ისიც ძალიან კარგად ისიან, რომ ვისკებზე ძვიჟდები. ეს არის ჩივასი. მეზე ვარ კონცენტრირებული. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თამუნა და ქეთ. გავხიოთ? ხო, არ გავაფუჭოთ ეს, რომ ჩემი ტისაკი. აჰა. კალა სიწმინდის, სიწრფელის, სიმშვიდის დახვეწილობის სიმბოლოა, რადგან ეს მცენარე გაქვს სამუშაო ოთახში, ბევრი არ მიფიქრია თუ რა უნდა ამეხატა საჩუქრად და აი მოგიტანოთ მშვიდი და უსაფრთხო ცხოვრება. ქეთი აფხაძე, 270326. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. შეხედეთ. ოფისში აუცილებლად ჩამოვკიდებ და არ ვიცი, ძალიან ძალიან დიდი მადლობა გულწრფელად. აი ესეთი ოქროები რომ მყავხართ, აი ესეთი კარგები რომ ხართ და აი ესეთი საყვარელი ადამიანები რომ ხართ, მით უმეტეს პროექტის განმავლობაში გაგიცანით და რამხელა გვერდში დგომა, რამხელა სიყვარული და რამხელა თანადგომა ვიგრძენი თქვენგან, მით უმეტეს პროექტი როდესაც დასრულდა, უკვე ოჯახივით ვართ, ჩემი საგულშემატკივრო ჩათი, ეს არის ოჯახი, სადაც მე თვითონაც შევდივარ, ყოველდღიურად ვკითხულობ, ასე შემდეგ, რაღაც საინტერესო თემებს განვიხილავთ და არ ვიცი, მე სრულიად უცნობი ადამიანებისგან შევიძინე ოჯახის წევრები, რომლებსაც უყვარხარ, რომლებიც შორიდან აი ესე სიყვარულს გიგზავნიან, ყოველდღიურ საქმიანობაში გამოგადგებათ. სასმელი კი პირადად ჩემი საჩუქარია, პატივისცემის ნიშნად, ასევე ქეთის მიერ შექმნილი ნახატი განსაკუთრებულად. თქვენთვის არის მომზადებული. თქვენი პროექტიდან წასვლის შემდეგ გულშემატკივრობდით გოგოებს თინათინსა და დიანას, რომლებიც გამოირჩევიან ყურადღებიანობითა და თბილი დამოკიდებულებებით. გვიხარია, რომ თქვენ გარემოცვაში ასეთი კარგი ადამიანები არიან. მე და ქეთიმ გადავწყვიტეთ მათთვისაც გაგვეგზავნა მცირე საჩუქარი, როგორც ლორენცოს გულშემატკივრებისგან. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გისურვებთ წარმატებებს. გთხოვთ, გვიგულე თქვენ გულშემატკივრად. ასევე ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გადაგიხადოთ ჩემ გულშემატკივრებს, თქვენ ჩემ გულშემატკივრებს, როდესაც მოუწოდე, რომ როდესაც მე პროექტი დავტოვე, რომ მუზებს გულშემატკივრობთ და ბოლომდე გვერდში უნდა დაუდგეთ. ერთი წუთით ჩემმა ძვირფასმა გულშემატკივარმა კითხვაც კი არ დასვა, რადგან ლორენცო გვეუბნება ესეთ რაღაცას. ალბათ უგულშემატკივრებთ მუზებს, იმიტომ რომ მუზები ნამდვილად კარგი ადამიანები არიან და აი ესეთი საჩუქარი, რომელიც ჩემმა გულშემატკივარმა, ჩემმა ძვირფასმა გულშემატკივარმა ამ და ქეთიმ მოამზადა, აუცილებლად გადავცემ, როდესაც 4-ში კონცერტი ექნებათ Dallas პაბში. მე წარმოდგენა არ მაქვს, შიგნით რა არის, მე რა თქმა უნდა ამ ყველაფერს არ გავხსნი. 4-ში გოგოები როდესაც გახსნიან, რა საჩუქარი იქნება შიგნით. Stay cold bruv..